სტალინის ქუჩა არ უნდა იყოს, უნდა გადაერქვეს, იმიტომ რომ ეგ იყო მე-20 საუკუნის ერთ-ერთი ტირანი. და მაგის მონაგარს ვიმკით ახლა ჩვენ სუყველა საქართველოში, უკრაინაში. ამიტომ სასწრაფო შესასრულია ეგ სახელი. მე მაგალითად კიევის ქუჩა ძალიან მომწონს, იმიტომ რომ ეკუთვნით. ეს იქნება სამაგიერო დიქტატორის დღესდღეობით. დღესდღეობით მოსული ისტორიულად ისეთი ქუჩა არის ესა, რომ აქ სტალინის სახელი უნდა ტრიალებდეს. უდიდესი ადამიანი იყო თავის დროზე. დღეს რასაც ატარებენ ესენი პოლიტიკას, ეს არა მართალია. რა გითხრა ჩვენ, რა ვიცი, აბა ახლა რა. მაგის გარდა იმდენი დარდი და იმდენი საფიქრელი გვაქვს, რომ ნეტაის საქმეები გავაკეთო და მაგ სტალინის ქუჩაზეც მოვიცლით, თუ საჭიროა გადავარქვათ. იმდენი გმირები და იმდენი სახელოვანი ხალხი ყავს, იმდენზე მეტი კი ბატონო. რავი, დარჩის ჯობია. მე ასე ვიტყვი. იმიტომ რომ სკოლაში ჩვენ გვასწავლინე, რომ სტალინი იყო ჩვენი ბელადი და სტალინმა მოიგო ომი. კიდი ყვეს და გინდა რა მნიშვნელობა არა, ქუჩას რა მნიშვნელობა აქვს? ახლა რომელია кай კაცი ჯერ ჩამოთვალეთ, რომ ის ქუჩა უნდა იყოს მაშინ? რა ვიცი, ჩემთვის მნიშვნელობა არ აქვს. ნუ არ ვიცი, ახლა მე ქალაქელი არა ვარ და დაბლა ვცხოვრობ და აქ ვინც არის, მათ უნდა შეეკითხოთ. ცალსახად მე მომხრე ვარ იმისა, რომ სტალინის ქუჩა შეიცვალოს და აღარ იყოს ქალაქვალეში, ცენტრალურ ქუჩას აღარ ერქვის მისი სახელი. თავისთავად მოსახლეობას აქვს შიშები, გარკვეული წელს შიშები, რომელიც დაკავშირებულია საბუთებთან და მინდა უთხრა, რომ ეს არის სიცრუე, მას არაფრად არ მიაჩნდა საქართველოს და არაფრად არ მიაჩნდა მით უმეტეს ვალეხო საერთოდ არც იცოდა, მე მგონი რუკაზე სად იყო. უამრავი გმირი ყოს გარდაცვლილი, რომელიც შეეწირა ზუსტად იმ სტალინის დანატოვარ ქვეყნის ვერაგულ თავდასხმებს. ის ანწუხელაძე იქნება თუ სხვა იქნება, უამრავ დაკარგული ტერიტორიები გვაქვს. ერთ-ერთი ჩემი მოსაზრებაა, რომ შეიძლება სოხუმის ქუჩაც დაერქვეს, თუმცა ეს ჩემი მოსაზრებაა და არ ვამბობ რომ უნიკალურია და ძალიან კარგი არის.